ცისათა და წმილისა სულისათა ამენ. ხარების დღესასწაულთან დაკავშირებით სიტყვა თქმული წმინდა მღვდელმთავრის იოანე ოქროპირისა კონსტანტინოპოლელი მთავარეპისკოპოსისა. ძმებო, დღეს საიდუმლო სამეუფო დღესასწაულს ვზეიმობთ. ხარობს ცა ვარსკვლავის გამო, ქვეყანა ხელა პრობილი მიისწრაფის დღესასწაულზე წემსების სახით. მირბის ესაია წინასწარ მეტყველი ტახტისკენ, რათა განუცხადოს სიხარული. ჯერ ქართულთან მივიდა, თავად მეუფეს გამოუცხადა ეს სიხარული და თქვა: ეს არის ღმერთი ჩვენი და სხვა არა შეირაცხება მის წინაშე. ზაქარიას სირბილით მოაქვს სიხარული მეტყესასწაულეთათვის. უკვე ნაწინასწარ მეტყველები მეუფის მოსვლას გამოაცხადებს და ამბობს: ნუ გეშინი ასულოს იომისაო, ამოდის შენი მეუფე, კიცხვსა ზედა სახედარისა სამჯდომი. მარიამმა და იოსებმა ბაგაში წინ დაიბრძანეს უძვირფასესი მარგალიტი, როგორც საგანძური. მოგვებმა იხილეს და შეეშინდათ მისი ბუნების სიკეთისა და ამის შესახებ ჰეროდეს, როგორც მეფეს უამბეს. ხოლო მას ესმა თუ არა ეს პირფერობი დამალა, რომ მისი მოკვლა სურდა და მარგალიტის იესოს დაყვანის საცემად და სახიგველად იჩქარა. მაგრამ რა კი უღირსი იყო, ვერ იპოვა იგი და სურვილი ვერ აისრულა. უხორცო ბუნების ანგელოზები კი ამ დღეს სიხარულით გალობდნენ დიდება მაღალთა შინა ღმერთსა და ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორისათმო. აი საუცხო და დიდებული საკვირველობა ენა ვერ გამოთქვამს ამ დღესასწაულზე აღსრულებულ საქმეს და ქებას მარიამისა, რომელსაც ანგელოზი მოევლინა და უღაღადა ვიხაროდენ და მხიარულიყო. ხოლო მარიამი თავის გვერდით მყოფს ანგელოს შესკეროდა, აკვირვებდა მისი სიტყვები, ნათქვამს გონებაში წონიდა და ფიქრობდა, თუ რას ნიშნავდა მოკითხვა, რომლითაც ამ უცნობმა და უცხო ხმამ მიმართა. მიკვირს მისი ნათქვამი: ან არ ვიცი, რას მეუბნება, რადგან ასეთ სიტყვას ჩვეული არვა, შეიძლება გამომცდის მე, რადგან გიხაროდენს ყველა ამბობს, მიმადლებულოს კი მხოლოდ მათ ეუბნებიან, რომლებმაც სანაქებო ღვთის მსახურებით იცხოვრეს. ამიტომ კაცრი სახით და მრისხანე თვალებით შევხედავ მოსულს და აქედან გავაწევ. წადი, წადი კაცო, ჩემი სახლის ზღურბლიდან. რისთვის მოსულ ხარ? არ მომწონ ხარ? გონია რომ მაცდუნებ, როგორც ჩემს ნათესავ ევას, კაცთა მოდგმის დედას. ვერ ძლევს შენი გარეგნობა ჩემს გონებას, რადგან იგი ეკუთვნის გალახაკს, რომელსაც მიხოდი. მოხუცის იოსების მოსვლამდე წადი ჩემი სახლიდან, დატოვი აქაურობა, წინუ დაუდგები მას, რადგან მტკიცე არის მოხუცებული. თუ განახავს რომ აქ დგახარ და იმას მეუბნები, რაც კაცობრივ ბუნებაში ვერ ეტევა, შენ თავსაც ჭირს მოაწევ და მეც გლოვასა და ცრემლს შემამთხვევ. შენთვის ჯობია წახვიდე. ის კი გაუჩერებლად იმეორებდა: გიხაროდენ მიმადლებულო. როდესაც ქალწულმა მისი მოთმინება იხილა, ყური დაუგდო, უფრო ზედმიწევნით გამოიკვლია მასთან მოსულის მიზანი და გიხაროდენ მიმადლებულო ესმა. კიდევ ველოდა რაიმეს და გაიგონა: უფალი შენთანა. შემდეგ აჩქარებით მოსული შინ შეიპატიჟა და უთხრა: თუ უფალი მოიყვანე შენთან ერთად, შიგნით შემოდი და რისთვისაც მოხვედი სწრაფად თქვი. ანგელოსმა უთხრა: აჰა, მუცლად იღებ და შობ ძეს და ემანუელს დაარქმევ და ის იქნება ღმერთი ძლიერი, ხელმწიფე, მამა მომავალი ცხოვრებისა. ქალწულმა უთხრა: არც ქორწილია, არც სიძია, ეს როგორ მოხდება? თუ კი რაიმე გჭირდება, აიღე და წადი და რაც არ იცი, იმას ამაო ნუ წინასწარმეტყველო. ვინაიდან თუ შობ ძეს მხოლოდ იოსებისაგან,
ხოლო მან უთხრა, ნუ ცდები, დიდი იქნება ის. მარიამმა უპასუხა, როგორ იქნება დიდი, როცა ჩემი დამწინდველი იოსები გლახაკია და მესრული ღატაკი. გონება არ მაქვს, მოსახმარიც მაკლია. ნათესავები არ მყავს. ამის შემდეგ აღსაწერად მივდივართ და მშობილმაც ხარკი უნდა გადაიხადო. შენ კი ამბობ, რომ დიდი იქნება, გაჩუმდი და ამგვარ დაპირებას ნუ იძლევი. ხოლო ანგელოსმა უთხრა, რომცარ გეჯეროს, შეეგუები იმას, რომ ეს უზენაესის ძე იქნება და ეწოდება. ქალწულმა კი ასე მიმართა, ახლავე ჩემი სახლიდან გადი, რადგან თუ გაიგებს ამას იოსები, მღვდლებს ეტყვის. ამით მე მეუღლეს დავკარგა, შენ კი თავი მოგეჭრება დიდი ნაჯახით, რადგან ჩემს კართან დგახარ და ზეციდან სიძის მოყვანას მპირდები. თან რა ბუნებისა იქნება ეს ქორწინება, როცა ყოველი ზეცის სუმი უხორცონი არია. და ანგელოზმა მიუბო, ხორციელთათვისაც და უხორცოთათვისაც ძე მაღლის ეწოდება მას. ქალწულმა თქვა, თუ კი მამა არ ეყოლება, როგორც ეს განზრახულია, როგორ ამბობ, რომ იშობა. და ანგელოზმა უთხრა, ეს არის ქალწულო, ასეთი დიდებული, რომ არ იცი მამაკაცი და შობ იმას, ვის შესახებაც ვამბო. ღრმა კი ობოლი არ იქნება, შენი საშოდან გამოვა იგი, მაგრამ შენი ქალწულობა არ დაშავდება. ძუძუს აწოვებ და ღმერთად აღიარებ შენგან შობილს და ხელში აიყვან ქერუბიმებზე ამაღლებულს, როგორც ჩვილს. მას ვინ შენგან იშვება, ქალწულო, მისცა უფალმა ღმერთმა თავისი მამის დავითის ტახტი. და ქალწულმა უთხრა, რომცარ გინდოდეს შენივე ნათქვამი გამთხუნებს და გამხილებს. ცოტა ხნის წინ ამბობდი, რომ ძე მაღლის ეწოდება მას, ვინც იშვება, და ახლა დავითის ძეს უწოდებ. რას ნიშნავს ეს სიტყვები? როცა გინდა ჩემს გონება ზეცა დაიყვან, როცა ისურვებ ქვეყანად ჩამოიყვან. რომელი ვირწმუნო, პირველად ქმური თუ მეორე? რადგან ასე ამბობ, მისცემს ღმერთი მამამისის დავითის ტახტს და არ იქნება დასასრული მისი სუფევისა. არც ერთი მეფე არ არის უგდავი, ვერავინ გაექცა ერთნაირ დასასრულს. ყოველი მიიცვალა უფლისაგან, ყოველს ჭამს მატლი, ყოველი მეფე გაივლის ჯოჯოხეთის ბჭეს და ყოველს შეიპყრობს იგი. ყოველი საფლავშია, არავინ აშორებია მის მახეს. არც საული, რომელიც პირველი ეკურთხა მეფობის გვირგვინით, არც დავითი, რომელიც უფლის რჩეული იყო და მეფობის ღირსად იწოდა, არც სამუელი, მეფეთა მამა, რომელმაც რჩეული შეიცნო და უღირს განეშორა, არც სოლომონ ბრძენი, რომელმაც ხმლით ამხილა ტყუილი, არც ეზეკია, რომელმაც ცრემლი უკუაქცია სიკვდილის წინააღმდეგობა, და ჩემი ძის სუფევა როგორ გაიქნება უკუნისამდე. და ანგელოზმა უთხრა, ის არის ქალწულო უცხო საიდუმლო, რომ ყოველი მოკვდება და მხოლოდ შენი ძე ძევს ზლებს სიკვდილს, კვდრებს აღადგენს, საფლავებს გახსნის, ჯოჯოხეთის კლიტეებს დაამსხურებს, მრავალ მიცვალებულს აღადგენს და უკვდავისაგან შობილი სიკვდილს მოკლავს. ნუ იქნები ურწმუნო, რათა არა სოდო, რადგან ის, ვის შესახებაზე გახარებ, უკვე შენს მუცელში, შენი სასმენელისაგან ყურიდან შევიდა და კურთხევას აღასრულებს. ქალწულმა უთხრა, როგორ დაგიჯერო, თავიდან მარცმუნებდი, რომ ძე მაღლისა ეწოდოს და ახლა დავითის ზედ ასახელებ მას, ვისაც ქვეყანად შობა ჩემგან სურს? უწოდებ მას უმამოს და ორ მამას გადადებ. და ანგელოზმა უპასუხა, ჯერ მისმინე და შემდეგ გამსაჯე. როდესაც გითხარი ძე მაღლისა, დაუსაბამო მამისაგან მისი უვნებელად შობილობა გაუწყე. ხოლო როდესაც ვთქვი ძე დავითისა, გაუწყე, რომ შენ ხარ დავითის მოდგმიდან. ირწმუნე ეს ნათქვამი და ჩემი სიტყვებიც დაიმახსოვრე, რადგან მე მონა ვარ იმისი, ვისი ხილვაც ქსურს და ღმერთი ამას შენით აღასრულებს. მოვლენილმა ანგელოზმა ეს თქვა და წავიდა. ქალწული გულში ფიქრობდა,
უთხრა თუ არა იოსებს ეს საიდუმლო იქნებ ტყუილი მითხრა მოსულმა ამასობაში მას მუცელი გაეზარდა და ბავში შიგნით იძოვროდა მარიამმა გადაწყვიტა ტანსაცმლით დაეფარა ფეხმძიმობა იოსებისაგან მაგრამ შეუძლებელია მთაზე მდგომარე ქალაქის დაფარვა იოსებმა შეამჩნია ქალწულის მუცელი ეჭვის თვალით უყურებდა უნდოდა ეკითხა მაგრამ დუმილს ამჯობინებდა სურდა დაეგმო როგორც გამყიდველი ქალწულების სამკაულისა მაგრამ მისი წინანდელი ცხოვრება აჩერებდა თავის სულს ტანჯავდა და ამბობდა ვაიმე რავქანა სახე ქალწულისა აქვს დგომა ქალწულისა თვალი ქალწულისა სიცივი ქალწულისა სიტყვა ქალწულისა და მუცელი ქალწულისა კი არა დედისა უნდა გავამჟღავნო რაც ხდება უნდა ვამხილო მარიამი რადგან ეს ამბავი ორივეს შეგვარცხვენს ხმამაღლა რომ თქვა მეშინია ვაი თუ უთესლოდ ჩასახული ხმის ცილის მწამებელი მეწოდოს ქალწულზე ჯერ ცუდი არავის უთქვამს იქნებ მიწიერად არც ჩასახულა ხმა და ჩემი დუმილია საჭირო რა ვქნა და უძახო და ვკითხო თუ კითხვამდე გამოვაჩინო მისის საქმე თუმცა წერილი მიმოწმებს ამხილე მაგრამ იქნებ არ უქნია რომ დაუძახო და სასტიკად დავსაჯო იქნებ მის მუცელში მსაჯულის და უთხრა იოსებმა მარიამს მითხარი სიმართლე რაც მოხდა ნუ დამიმალო რაც შეგემთხვა საიდუმლოს შენახვა კარგად ვიცი ვერავინ გაიგებს შენს საქმეს რადგან არავის ესმის შენი ლაპარაკი მხოლოდ მე დამარცხმუნე ვინ არის ის ვინც შენს მუცელში იძვრის მამამისი მაჩვენე და გათავისუფლდი შეცოდებისაგან რადგან შენდობის ღირსი გახდები როგორც გულისტმისაგან ძლეული დედაკაცი ხოლო უბიწო ქალწული ატირდა და თქვა თუ ყრმის მამას ეძებ ვერასოდეს იპოვი ხოლო თუ ობოლი გონია ასეც არავის იოსებმა უთხრა მარია ტყუილი არ შეგიძლია რადგან შეუძლებელია მამა არ ყავდეს და ობოლი არ იყოს ქალწულმა უპასუხა თუ ვიტყვი სიმართლეს არ ირწმუნებ ჩემსას მუცელს ხედავ და მასში გამალულ უფალს ვერ ხედავ მუცელს შეხურებ და იმას ვერ ხედავ ვინც მამისაგან მნათობად იშვა და აქ მუცელში მოძრაობს თუ ვიტყვი რაც მითხრა ანგელოსმა მიპასუხებ შენი თავით ამოწმებ და ეს მტკიცებულება არ არის ჭეშმარიტი მოიყვანე მოწმეები ამის გამგონი და თუ კი დამოწმებელს ეძებ ვერასოდეს იპოვი რადგან ერთადერთია მომავლინებელიცა და მოვლინებულიც ხოლოდ ამ ხოლო ჩობილისათვის ითქვა და სხვა არავის მამა არა რადგან იოსებმა არ ირწმუნა ქალწულის როგორც დედაკაცის ამიტომ მარიამმა სხვაგვარად დაიწყო ფიქრი რა ვქნა არსამს ჩემი რამდენჯერმე ნათქვამი და რადგან ჭეშმარიტად გამცემს ჩემი მუცელი და მამხილებს ჩემი შვილი რომელიც მუცელში იძვრის მევე უნდა ვძლიო დუმილით იოსების კითხვებს გავჩუმდე და ანგელოს შევხო სადა ხარ ახლა რომელმაც გიხაროდენი მითხარი რომელ ადგილზე რომელ მხარეში იმყოფები მითხარი რათა იქ მოვიდე და ყელზე ჩამოგეკიდე სანამ არ მოხვალ და არ დაარწმუნებ იოსებს ვისიძე არის ეს რომელიც ჩემს მუცელშია და იძვრის ვერ უძლებ მოხუცებულის მრისხანებასა და უკმაყოფილებას შენ კი სადხა არ ვიცი და ამიტომ მოდი და ჩემ შესახებ სიმართლე თქვი როდესაც ამას მარიამი თავისთვის ფიქრობდა ამ დროს ანგელოზი სწრაფად მივიდა იოსებთან დაარწმუნა იგი რომ ქალწული არ გაეშვა და უთხრა ნუ გეშინი იოსებ ეს ყოველივე საიდუმლო საღმრთო განგებულება შენი ცოლია იგი მაგრამ მამა არ ხარ მამას ქვეყანად ნუ ეძებ და ნუ სასში დედას თვისება უგლობისა სრულიად შეიცვალა ვინაიდან ეს მხოლოდ ჩობილი დასაბამიდან იშვა მამისაგან და ისე როგორც მხოლოდ უფალმა იცის ნუ დააღონებ მარიამს ნუ შეაწუხებ მას ვინც მარიამისაგანა ბევრს ნუ გამოიძიებ რათა ნათელი სადმე არ ჩაგიქროს ნუ გამოიკვლებ საგანძურს ნუ ავნებ სიწმინდეს შეურცხვენელია ჭურჭელი უბიწოა სამკაული აუმღორველელია მინა თესლოდ
უფესულა შობა უქორწინებელია ზალი, გამოუკვეთელია კლდე, დახშულია ბაღი, კრძალვითაა დაცული წყარო, დაუთესავია ყანა, დაურგოველია ვაზი. გადამოუცემელია ეს საპირველება, უცნაურია შობა, და თუ არ ირწმუნებ იმას, რასაც ვამბობ, შობის დროს დაელოდე. თუ სხვა ქალებივით იტირებს და იკუნესებს, მარიამი კაცი იქნება და არაღმერთ ის, ვინც ხორციელად იშვა მისგან. და იოსებმა უთხრა, თუ ეს ასეა, როგორც თქვი, ჰოი, ანგელოზო, და დაგიძრნენ წარმართები და ერმა ცუდი განიზრახა. და ანგელოზმა უთხრა, თუ გინდა ეს გაიგო, ისმინე უფლის მიერ შობილის მიმართ ნათქვამი. ზე ჩემი ხარი შენ და დღეს ნიშობიენი, რამე თუ მას შვენის დიდება და პატივი და ძლიერება აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დილოცავთ ხარების წინვალეთ დღესასწაულს, ყველა წმინდა ღვთისმშობელი გეწეოდეთ თქვენ სრულიად საქართველოს და ყოველ მართლმადიდებელ ქრისტიანს. ამინ. ერთმა დაგვიცოთ.